პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა პატარა პოლიტიკა და მე მისი ტრადიციული მიმოხილვარი რუსამაჩაიძე. დღეს ჩემთან ერთად გადაცემის სტუმრები არიან გიორგი გიფჩიური, ილიას სამართლის სკოლის მკვლევარი, კონსტიტუციონალისტი, ოპოზიციური ფრთის წარმომადგენელი ნიკა რურუა, რომელიც ტელეფონით ჩაგვერთვება და თეოლოგი გიორგი ტიგინაშვილი, რომელთან ერთადაც ჩვენ ვმსჯელებთ ბოლო დღეებში განვითარებულ მწვავე დისკუსიაზე. ერთი მხრივ პრეზიდენტობის კანდიდატი ადანაშაულებს საპატრიარქოს პოლიტიკურ პროცესებში ჩარევაზე და მეორე მხრივ საპატრიარქო აკეთებს განცხადებას, რომ ისინი საქართველოს მოქალაქეები არიან და მათ შეუძლიათ ჰქონდეთ პოლიტიკური პოზიცია და მათი განცხადებები არ ნიშნავს სახელმწიფო საქმიანობაში ჩარევას. ეს ეხება როგორც სალომე ზურაბიშვილის მიერ ომთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებებს, ასევე მარიხუანის ლეგალიზებასთან და კანაფის ექსპორტთან დაკავშირებით მთავრობის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. მე როგორც მაცნობებენ უკვე სატელეფონო ხაზი არის ნიკა რურუა. ბატონო ნიკა, მოგესალმებით. სალამე, მოგესალმებით თქვენს პანელს. ბატონო ნიკა, როგორ აფასებთ აი ამ ბოლო განცხადებებს, რომელიც ეხება სალომე ზურაბიშვილის მიერ ეკლესიის დადანაშაულებას, რომ ის ეხება ეს ერევა უკაცრავად სახელმწიფო საქმეებში. თქვენ როგორ თვლით, იყო ეს განცხადებები უშუალოდ მასთან დაკავშირებით და უშუალოდ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით ეს ორი მიმართულებით სახელმწიფო საქმიანობაში ჩარევა? რა თქმა უნდა, არა, იმიტომ რომ ეკლესიაც ნაწილი არის ჩვენი საზოგადოების და მასაც აქვს და ყოველთვის ჰქონდა ამ ბოლო წლებში თავისუფლება საკუთარი აზრის გამოთქმისა. მაინდა-მაინც ეხლა რატო იუკადრისა ქალბატონმა ზურაბიშვილმა უცნაურია ჩემთვის ეს განცხადებები, ალბათ იმიტომ რომ მისთვის და მის დამი კეთილგანწყობილი მაინდა-მაინც ვერ იქნება განცხადებები, იმიტომ რომ ყველა საქართველოს მოქალაქე ძალიან დიდი უმრავლესობა აღშფოთებულია მისი პროპუტინური და პრორუსული რიტორიკით, განცხადებებით და ყველა ერთხმაც აღიარებს, რომ ამ ადამიანის გაპრეზიდენტება უბრალოდ არ შეიძლება იმის გამო, რაც მას უკვე ნათქვამია. დაწი რა სიტყვის აღარ აქვს. და ეს იყო ჩვეულებრივი სიტყვის თავისუფლების უფლების რეალიზაცია ამ შემთხვევაში ამ ადამიანების მხრიდან. ეს არის და ეს. რაც შეეხება მარიხუანის პოლიტიკასთან და კანაფის ექსპორტთან დაკავშირებულ საკითხებს, ამას როგორ აფასებთ? ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ეკლესიას აქვს თავისი წესები, თავისი დოგმები და ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია მათი პოზიცია. აბსოლუტურად გასაგები არა მხოლოდ გასაგებია, მისაღებიც არის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ კარტელიზაცია ქვეყნის არის დაუშვებელი, მასობრივი პროდუქცია მარიხუანის საექსპორტოდ იქნება დამღუპველი ჩვენი ქვეყნისთვის, მას ადმინისტრებას ვერ გაუკეთებს სახელმწიფო როგორც საჭიროა, ეს გამოიწვევს მასობრივ გაძინებას ამას უკანონო ბაზრებზეც, გამოიწვევს ახალი მცირე თუ დიდი დაჯგუფებების შექმნას ამ კარტელებისა, იმიტომ რომ თუნება ჩქარი ფულის გაკეთების დიდია, გამოიწვევს არ ვიცი უამრავ თუ დრამეს ჯანმრთელობის დიდ რისკს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ აბსოლუტურად სწორია ახლა მეც ასე ვფიქრობდი, სანამ სხვის განცხადებებს მოვისმენდი, მაგრამ ამ წუთას აი მთელი საზოგადოება ერი და ბერი არის ამ დამღუპველი ინიციატივის წინააღმდეგ და ეს კარგია, სწორია, ეს არის ჯანსაღი პოზიცია. დიდი მადლობა. მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენს ეთერში სატელეფონო ჩართვა ჰქონდა ნიკა რურუას, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი და გამოხატა ოპოზიციის წარმომადგენელთა დამოკიდებულება ამ საკითხისადმი. ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს ოპოზიციის რომელ ფრთას მიეკუთვნება განცხადების გამკეთებელი, ყველა ფრთას აქვს ასეთი პოზიცია, კონკრეტულად სალომე ზურაბიშვილის განცხადებებთან და ასევე ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით. ხელისუფლების მხრიდან ჩვენ ვეცადეთ, რომ ხელისუფლების წარმომადგენელი მართლმადიდებელი პარტიის წარმომადგენელი ჩაგვხვდა ეთერში, თუმცა მათ ამ თემაზე საუბარი არ სურთ, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ეკლესია ასე ვთქვათ დაუპირისპირდა სალომე ზურაბიშვილის განცხადებებს, თუმცა ისინი ამბობენ, რომ ეს არ არის ჩარევა და ეს არის მათი მოქალაქეობრივი უფლება. სწორედ აი ამ საკითხზე ვმსჯელებთ დღეს უკვე ანალიტიკოსებთან, კონსტიტუციონალისტი გიორგი გიფჩიურია ჩვენთან სტუდიაში. სტუმრად გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმები მსმენელებს.
როგორია თქვენი შეფასება აი ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით? სალომე ზურაბიშვილია მართალი თუ საპატრიარქოს წარმომადგენლები? პრინციპში მე რაც მოვისმინე საპატრიარქოს წარმომადგენელთა მხრიდან გაკეთებული ქადაგების დროს თუ ისე განმარტებები, მათი მხრიდან არ ყოფილა მოწოდება, რომ არ მიცენ სალომე ზურაბიშვილს ხვას. ისინი მრევლს მოუწოდებდნენ, რომ დაფიქრდნენ და ისე გააკეთონ არჩევანი, თუმცა აქვე იყო საუბარი იმაზე, რომ სალომე ზურაბიშვილის განცხადებები არის ქვეყნისთვის საწინააღმდეგო და ასე შემდეგ, მაგრამ ეს პირდაპირი განცხადება, რომ არ მიცეთ ამ ადამიანს ხვა, ასე არ ყოფილა. როგორია შენთვის, როგორც სამართლის მცოდნე და კონსტიტუციონალისტვის აი ამ დავის შეფასება, როგორ აფასებ ამ საკითხს? კი ბატონო, პირველ რიგში რა თქმა უნდა, სამართლებრივი კუთხით უნდა შეფასდეს ეს ყველაფერი. საქართველოს სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის, სამოციქულო მართლმადიდებელ ეკლესიას შორის არის დადებული კონკორდატი 2002 წელს, რომელიც მიჯნავს სახელმწიფოსა და ეკლესიის ურთიერთობას და რომელიც სამართლებრივ ჩარჩოებში აქცევს და ლეგიტიმაციას ახდენს ეკლესიის გარკვეული მოქმედებების და გარკვეულ მოქმედებებში ეკლესიას ეუბნება, რომ ამ მოქმედების ჩარევისგან თავი შეიკავოს. ეს არის სეკულარიზმის კლასიკური გამოვლენა, არსებობს სეკულარიზმის რამდენიმე სახე, ზოგიერთ ქვეყანაში უფრო მეტად არის, მაგალითად რელიგიური ძალაუფლებისთვის სამოქალაქო სივრცეში ადგილი დათმობილი, ზოგიერთ ქვეყანაში ნაკლებად, საქართველოში ეს გაიმიჯნა 2002 წელს და გარკვეულწილად დღემდე ეს სამართლებრივ ჩარჩოებში ერთგვარს არ დამდგარა და მისი გადასინჯვა 2002 წლის შემდეგ არავის უფიქრია. რას ადგენს კონკორდატი და რა სტატუსს აძლევს სამოციქულო მართლმადიდებელ ეკლესიას საქართველოში? ეკლესიას სარგებლობს მთელი რიგი პრივილეგიებით, მათ შორის საგადასახადო შეღავათებით, სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსებით, სიანის ანაზღაურების მოთხოვნის სამართლებრივი საფუძვლით და ასე შემდეგ. და თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, ეს ამ პრივილეგიებში არ შედის ის, რომ ეკლესია ჩაერიოს საზოგადოებრივ საქმიანობაში, პოლიტიკურ საქმიანობაში, რაც სიმართლე გითხრათ, ქრისტიანობასთან კავშირშიც არ არის, ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრება, ქრისტიანობას როგორც რელიგიას აქვს სხვა მიზნები და ადამიანის ცხოვრების სხვა სფეროს ემსახურება და არა პოლიტიკურ ცხოვრებას. და რა თქმა უნდა, ეს კონკორდატიც არ გულისხმობს იმას, რომ ეკლესია ჩაერიოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. ეკლესია ამას როგორც აკეთებს, ეს არის უფრო რეალური ძალაუფლება, ვიდრე სამართლებრივი ძალაუფლება და სამართლით მინიჭებული პრივილეგიები. მაგალითად, ყოველთვის ყველა პარტიის მხრიდან აქტუალური იყო მმართველი გუნდისთვის წლების წინ ეკლესიის მხარდაჭერა და პოლიტიკური ძალების მიმართ საკმაოდ ცუდად მოქმედებდა ეკლესიის მხრიდან დაფიქსირებული უარყოფითი პოზიცია. გავიხსენებ 2012 წელს, როდესაც ეკლესიამ ასევე მოუწოდა, რომ ნაციონალური მოძრაობისთვის არ დაეჭიათ მხოლოდ მაშინ პირდაპირი მოწოდება იყო, რამაც საკმაოდ გავლენა მოახდინა მაშინდელ არჩევნებზე, როგორც ჩანს, ეს ამ მოწოდების ანალოგიის გავლენა ხდება მაშინდელ განცხადებასთან, თუმცა მაშინ რადიკალურად განსხვავებული იყო, პირდაპირ იყო, რომ არ დაეჭირათ, ცალკეული პირები, ცალკეული მოთხოვნები აკეთებდნენ ასეთ მოწოდებებს, მაშინ ნახეთ, გვახსოვს ყველას ეს ამბავი. დიახ, აი ზუსტად ასეთი რეალური ძალაუფლება აქვს ეკლესიას და არა მაგალითად ეს სამართლით მინიჭებული პრივილეგია. ეს რო იყო სამართლის მინიჭებული პრივილეგია. ეკლესიის მოწოდებები, მაშინ როდესაც მაგალითად პატრიარქი კვლევებით არის პირველ ადგილზე ყველაზე დობიან ადამიანებში და ეს ინდიის კვლევებიც ადასტურებს ამას ყოველ ჯერზე. რა თქმა უნდა, აქვს დიდი გავლენა პოლიტიკურ პროცესებზე, იმიტომ რომ ყოველი სოციოლოგიური გამოკვლევით პატრიარქის ავტორიტეტი არის საკმაოდ მაღალი და მის მიერ გაკეთებული განცხადებები საზოგადოებაში აღიქმება როგორც ზოგ შემთხვევაში აუცილებლად შესასრულებელი ნორმა. აქედან გამომდინარე, თუ საპატრიარქო ამბობს, რომ ის სამართლებრივად არ ერევა პოლიტიკურ ცხოვრებაში, მისი მხრიდან გაკეთებული განცხადებები ავტომატურად აღიქმება, რომ ეს არის არა კონკრეტულად იქ მყოფი თითოეული ინდივიდის პოზიცია, როგორც მოქალაქის პოზიცია, რა თქმა უნდა, სასულიერო პირი არის მოქალაქე და ის მანაც უნდა იყოს პასუხისმგებლობა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებში მონაწილეობაზე როგორც მოქალაქემ, თუმცა მათ მიერ გაკეთებული განცხადებები, როდესაც ისინი წირვის დროს გააკეთებენ ამას, რელიგიური რიტუალების შესრულებისას გააკეთებენ ამას, რელიგიურ სამოსში გააკეთებენ ამ განცხადებებს და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, აღიქმება, რომ ეს არის ზოგადად საპატრიარქოს პოზიცია და ეს, რა თქმა უნდა, გავლენას ახდენს იმ ადამიანებზე, ვინც თulis, რომ
ქრისტიანობა იმავდროულად დაკავშირებულია საპატრიარქოს საქმიანობასთან და საპატრიარქოს მიერ გაკეთებული განცხადებების შესრულება კავშირშია ქრისტიანობასთან, ხო? აქედან გამომდინარე ეს წარმოადგენს შინაარსობრივად პოლიტიკურ პროცესებში ჩარევას, თუმცა სამართლებრივი ლეგიტიმაცია მათ ამის არ აქვთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ როდესაც ღვთისმსახურების დროს კეთდება პოლიტიკური განცხადებები, რაც კავშირში არ არის ქრისტიანობასთან, კიდევ ერთხელ ვამბობ, როდესაც სასულიერო ფორმაში სამოსში გამოწყობილი ადამიანები აკეთებენ მსგავს განცხადებებს, მაშინ ცოტა უფრო რთული შესაძლებელია, რომ ეს ამ განცხადებას დაერქვას როგორც მოქალაქის მხრიდან გაკეთებული განცხადება. აქედან გამომდინარე, ეს გავლენა საპატრიარქოს საქართველოში ყოველთვის ჰქონდა და აქვს პოლიტიკურ ხელისუფლებაზე, პოლიტიკურ პროცესებზე და როგორც ჩანს, ამ გავლენას იყენებენ დღესაც. თუმცა სამართლებრივად ასეთი გავლენა, ასეთი გავლენის გამოყენების ლეგიტიმაცია საპატრიარქოს არც კონსტიტუციით და არც ეგრეთ წოდებული კონკორდატით დადგენილი სამართლებრივ ჩარჩოში არ აქვს. მეორე მხრივ, თვითონ რა განცხადებებიც კეთდება საპატრიარქოს წარმომადგენელთა მხრიდან, თუნდაც იგივე მღვდლების მამავების მხრიდან, არის ის, რომ ისინი არიან საქართველოს მოქალაქეები, მათთვის არჩევნებში მონაწილეობის უფლება არავის არ აუკრძალავს და მათ აქვთ იმის უფლება, რომ საკუთარი პოზიცია გამოხატონ. აი რაღაც თითქოს რაღაც დისბალანსია, ხო? ერთმანეთთან წინააღმდეგობაში მოდის ერთი მხრივ თქვათ იმის თქმა, რომ კონკორდატით მათ არ აქვთ ამის უფლება, მეორე მხრივ ის რომ ისინი არიან მოქალაქეები, საქართველოს მოქალაქეები და აქვთ ამის უფლება. უბრალოდ პრობლემას ქმნის ის, რომ მათ აქვთ გავლენა არის დომინანტი რელიგია ქვეყანაში და საზოგადოების დიდი ნაწილი ექცევა მათი გავლენის ქვეშ, ხო? ეს ქმნის იმის საფუძველს, რომ აი ამ ადამიანებს აეკრძალოთ თუნდაც ასეთი განცხადებების გაკეთება, იმიტომ რომ არ შესაძლოა ახლა საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი გუშინ იყო ტელევიზიებში გამოკითხვა მოსახლეობის ფაქტობრივად 99% ეწინააღმდეგება და მათთვის მიუღებელია ის განცხადებები, რაც სალომე ზურაბიშვილმა გააკეთა. ანუ ეს ეკლესიის საზოგადოება, რომელიც ასევე საქართველოს მოქალაქეები არიან, რა უნდა ქნან? ეს კითხვა დგება მუდმივად, ხო? და არის თქვათ იგივე იმათაც აქვთ უფლება და მეორე მხარესაც აქვთ უფლება, რომ ჩათვალოს ეს პოლიტიკურ განცხადებად და პოლიტიკაში ჩარევად. დიახ, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურად თითოეულ მღვდელმსახურს, რომელიც არის საქართველოს მოქალაქე, ან მაგალითად მოცხოვრები და ასე შემდეგ პოლიტიკურ პროცესში მონაწილე ადამიანია, ინდივიდუალურად როგორც მოქალაქეს, რა თქმა უნდა, ამის უფლება აქვს და ეს ვერასდროს ვერ გამოირიცხება, რომ მათ დააფიქსირონ მოქალაქეობრივი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით და ინდივიდუალურად მათ, როგორც თავის სახელი და გვარით, აღნიშნონ, რომ ეს არის მათი სამოქალაქო პოზიცია და არა მათი სასულიერო რელიგიური პოზიცია, ხო? მთავარი მიჯნა არის აქ. რა თქმა უნდა, ისინი რელიგიური ორგანიზაციების წარმომადგენლები არიან ავტორიტეტულები, ხო? ისევე როგორც მაგალითად შეგვიძლია შევადაროთ უნივერსიტეტში სწავლის დროს ლექტორის პოზიცია სტუდენტისთვის შესაძლებელია იყოს ავტორიტეტული, ხო? ხო, მაგრამ განსხვავება, იმიტომ რომ ხა ლექტორმა რაც არ უნდა უთხრა სტუდენტს, რომ თქვათ იგივე წადი ან უხეშად თქვათ რომ ამას მიეციხმა, იმას არ მიცეხმა, ან გააკეთოს უფრო ნეიტრალური და თქვას რომ დაფიქრდით და ისე გააკეთეთ, არ მგონია რომ ეს სტუდენტების 99%-ზე მაინც ახდენდეს. თუმცა სხვა სპეციფიკაა რელიგია და ნამდვილად შეიძლება მაგალითად რელიგიურმა წარმომადგენელმა ეს აღწეროს ისე რომ ეს არის კავშირში რელიგიასთან და ზოგადად ქრისტიანობა გულისხმობს ამას და ამას და ამან უფრო მეტი გავლენა მოახდინოს, ხო? საქმე ის არის, რომ ეს რეალური ძალაუფლება, რაც მაგალითად ამა თუ იმ ავტორიტეტულ პიროვნებას, ამა თუ იმ დარგში შეიძლება გააჩნდეს, საქმე ის არის, როგორ არის ეს გამოყენებული, რამდენად კეთილსინდისერად იქნება ეს მათი მხრიდან გამოყენებული და არა მაგალითად ისე, რომ ეს იყოს ვინმეს მიმართ აზრის მოხდა. თქვენ აღნიშნეთ, რომ შეიძლება ნეიტრალური პოზიციაც იყოს, რომ აი უშუალოდ კი არ დაუჭიროთ მხარი ან მხარი დაუჭიროთ, არამედ დაფიქრდით და აწონდაწონეთ შეაფასეთ არგუმენტები და ასე შემდეგ. იმიტომ შევადარე, რომ მაშინაც იყო ესეთი აღქმა, რომ ერეოდა ეკლესია პოლიტიკაში, ახლაც არის მასეთი აღქმა, ვის წინააღმდეგაც იყო ეს განცხადებები მიმართული, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ეს არ იყო, რომ თქვათ ამას დაუჭირეთ, იმას არ, უბრალოდ აქ იყო საუბარი იმაზე, რომ დაფიქრდით, ვიდრე გააკეთებთ გადაწყვეტილებას, ვიდრე მიიღებთ, თუმცა იყო განმარტება, რომ აი ეს თქვათ ომის დაწყება და ასე შემდეგ, ჩვენ დავიწყეთ ჩვენ და რაც ისედაც მტკივნეული თემაა საზოგადოებისთვის, ამაზე იყო აპელირება ეს მომენტი აი ამ განცხადებებში. დიახ, აი კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ
ავტორიტეტი არის იმავდროულად პასუხისმგებლობა, ხომ? და აი ამ პასუხისმგებლობას ვინ როგორ განახორციელებს, ვინ როგორ დაუკავშირებს ამას საკუთარ ავტორიტეტს და ავტორიტეტს როგორ გამოიყენებს, აქ არის მთავარი საკვანძო საკითხი. Რა თქმა უნდა, მართლმადიდებელ ეკლესიას აქვს უდიდესი როლი საქართველოს ისტორიაში, ამას კონკორდატიც აღიარებს, კონსტიტუციაც აღიარებს, თავის დროზე ის აკავებდა დანაშაულს, მაგალითად სხვადასხვა მოქმედებებით. წვლილი შეიტანა სახელმწიფოებრიობის განვითარებაში, თუმცა თანამედროვე სამართლის სისტემებმა მოიტანეს ის, რომ ეკლესია და სახელმწიფო გაიმიჯნა ერთმანეთისგან. იყო დრო, როდესაც საკმაოდ დაკავშირებული იყო ეკლესია და სახელმწიფო ერთმანეთთან და ფუნქციები სამართლებრივი და რელიგიური ერთმანეთში იყო არეული, თუმცა თანამედროვე რეალობამ სახელმწიფო და ეკლესია სამართლებრივად დააშორა ერთმანეთს, თუმცა რეალური ბერკეტები, რა თქმა უნდა, ეკლესიას ისევ აქვს და სახელმწიფოსაც რა თქმა უნდა აქვს ეკლესიის მიმართ. მაგრამ აქ მთავარია რომ ეს რელიგიური ავტორიტეტი, რელიგიური პასუხისმგებლობა რამდენად კეთილსინდისერად იქნება გამოყენებული და რამდენად არ იქნება ის დოგმატური. და რამდენად მოუწოდებს საზოგადოებას რომ ეს გადაწყვეტილება მათ თავად მიიღონ და არა ის რომ მაგალითად ეს აპრიორი ასე უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს უკიდურესობები ყოველთვის ქმნის დაძაბულობას და ყოველთვის ცუდია. გიორგი ეთერში, ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა, ჩვენ ეთერში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. რეკლამა პირველი რადიოს ეთერში. ხორცპროდუქტების კომპანია ვაკე გთავაზობთ ყველაზე დიდ არჩევანს: სოსისები, ნახევრად შებოლილი და მოხარშული ძეხვები, შაშხები, კუპატები და გრილზე შემწვარი ნახევარფაბრიკატები. ეწვიეთ ვაკის საფირმო მაღაზიების ნებისმიერ ფილიალს და შეიძინეთ უგემრიელესი ხორცპროდუქტები შემდეგ მისამართებზე. ვაკე ჭავჭავაძის გამზირი ნომერი 47, ფალავანთა კლუბი, ვერა პეტრიაშვილის ქუჩა ნომერი 18, ისანი აწყურის ქუჩა ნომერი 10/1, საბურთალო, დოლიძის ქუჩა ნომერი 11, საბურთალო, ვაჟაფშაველას გამზირი ნომერი 50. დელისის მეტრო. ხორცპროდუქტების კომპანია ვაკე. 55 წლიანი ხარისხის ტრადიცია. პრემიუმ კლასის. ნაღდი ბავარიული ალაო. უმაღლესი ხარისხის სურნელოვანი სვია. ზედაზენი სანკარა. უნიკალური წყალი. ასე იხარშება ლუდი, რომელიც დაბადებულია იმისთვის, რომ იყოს პირველი. საბავშვო აქციების ფესტივალი PSP-ში. მხოლოდ PSP-ში 2 უდრის 4-ს. შეიძინეთ ნესტლეს 2 ფაფა და მიიღეთ კიდევ 2 ფაფა საჩუქრად. ასევე ჰიპის რძიანი ფაფის, ჰუმანა 2-სა და 3-ის, ასევე ჰუმანას ფაფების შეძენისას მიიღეთ 2 ცხობილა ლიბე საჩუქრად. შეიძინეთ 1 ცალი ჰიპის ლაქტაციის ჩაი და მიიღეთ ფაინის მკერდის საფენი საჩუქრად. უმნიცას ფაფის 2 კოლოფის შეძენისას მიიღეთ მესამე კოლოფი საჩუქრად. PSP ყოველთვის სასარგებლო აქციები თქვენი პატარებისთვის. რეკლამა პირველი რადიოს ეთერში. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. ჩვენ დავბრუნდით ეთერში და ვსაუბრობთ ეკლესიის და პოლიტიკის ურთიერთობაზე. ხელისუფლების მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი, პრეზიდენტობის კანდიდატი, ეკლესიას ადანაშაულებს პოლიტიკაში ჩარევაზე. საუბარია მის მიერ გაკეთებულ განცხადებებთან დაკავშირებით, ცალკეული მოხდლების მიერ გაკეთებულ განცხადებაზე, არა, ქადაგებაზე, სადაც ისინი მრავლს მოუწოდებენ, რომ დაფიქრდნენ და ისე მიიღონ გადაწყვეტილება და მეორე მხრივ საპატრიარქოს ცალსახა პოზიციაზე მარიხუანის ლეგალიზებულ მოხმარებასთან და კანაფის ექსპორტთან დაკავშირებით. ჩვენ ამ თემაზე ყავს კონსტიტუციონალისტი სტუდიაში, რომელთან ერთადაც ვიხილავთ, მოვისმინეთ ოპოზიციის შეფასებები, რომლებიც თვლიან, რომ ეს არ არის სახელმწიფო საქმეებში ჩარევა, საპატრიარქოს წარმომადგენელთა მხრიდან გაკეთებული განცხადებები. ახლა მოვისმენთ სტუდიაში გვერდება თეოლოგი გიორგი ტიგინაშვილი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით, ისლამს ყურადღებით. თქვენი შეფასება აი ამ ორ საკითხთან დაკავშირებით. ერთი მხრივ ეკლესიის გააქტიურება, ასე ვთქვათ, რომლებიც პირდაპირ მოითხოვენ, რომ მარიხუანასთან დაკავშირებით გაითვალისწინოს სახელმწიფო მათი პოზიცია და მეორე მხრივ სალომე ზურაბიშვილის განცხადებებთან დაკავშირებით, არა ასეთი მკაცრი და კატეგორიული, მაგრამ მაინც პოზიციის დაფიქსირება, როდესაც ისინი მრევლს მოუწოდებენ, რომ დაფიქრდნენ და ასე მიიღონ გადაწყვეტილება. არის თუ არა თქვენი შეფასებით ჩარევა ეს ერთი და მეორე საკითხი, რატომ ჩვენ ყველაზე მეტად ეს გვაინტერესებს. ახლა საპატრიარქო რატო გააქტიურდა
და ასე ძალიან აი ამ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით? უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს, რომ კანაფის ლეგალიზაციასთან დაკავშირებით საქართველოს საპატრიარქომ გააკეთა ერთობ არაერთგვაროვანი და ორაზროვანი განცხადება. პერიპეტიებმა გამოაჩინა, რომ იქ არ არის საერთო თანხმობა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ბუნებრივია ნებისმიერი სახის მსჯელობა შესაძლოა იყოს ერთგვარი სპეკულაცია. მე თავს შევიკავებ გარკვეული ვარაუდების გაჟღერებისაგან თავს, მაგრამ ის რაც გამოიკვეთა თავსახად გულისხმობს შემდეგ მოცემულობას. საქართველოს საპატრიარქოში ფაქტობრივად ნებისმიერ საკითხზე სამწუხაროდ არ აქვთ ობიექტური ინფორმაცია და ისინი მოქმედებენ საკუთარი კონიუნქტურული ინტერესებით და ფიქრობენ, რომ საქართველოს სახელმწიფოს მმართველი აპარატი გარკვეულწილად არის ხელისშემშლელი ფაქტორი მათი პოზიციების ტირაჟირების გზაზე საზოგადოებაში. ამდენად საქართველოს საპატრიარქო ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მოიაზრებს ერთგვარ კონკურენტულ ძალად, რომელიც საზოგადოების ფორმირებას თავისებურად აწარმოებს. ეს ერთი და ძალიან საგულისხმო ასპექტი, რადგან თუკი მანამდე ჩვენ ხედავდით უნისონს ერთგვარ ძალთა სიმფონიას და კერძო პირთა დონეზე კონტაქტების ასე ვთქვათ გამძაფრებულ მოცემულობას, როცა კი სახელმწიფოს მაღალი ეშელონის წარმომადგენლები და მაღალი იერარქიის ასე ვთქვათ ეპისკოპატიდან წევრები წმინდა სინოდისა პოზიციონირებდნენ როგორც მეგობრები, დღეს სახეზეა ღია კონფრონტაცია და ანტაგონიზმი ერთმანეთთან დამოკიდებულებაში. რაც მეტყოლებს ღრმა კრიზისზე, როგორც ეკლესიის შიგნით, რომელსაც აქვს გარკვეული ფობიები და მუდმივად იმგვარი პოზიცია, რომ ის ტრის ხატის შექმნით გარკვეულწილად წინასწარ იკეთებს პრევენციას და ქმნის ერთგვარ წარმოდგენას, რომ ის არის მუდმივად თავდასხმის ობიექტი, რადგან გრძნობს რა, რომ მას დაუქვეითდა ავტორიტეტი, შეერყა რეპუტაცია, აღარ ითვალისწინებს საზოგადოება ისეთი მორჩილებით მათ შეგონებებს, მათ რჩევადარიგებებსა და მოწოდებებს და შესაბამისად ამ მიზეზების გადამისამართება ხდება, რომ საზოგადოებას არ შექმნა შტაბ-ეშლება თითქოს და ხომ არ დასუსტდა ეს ინსტიტუცია. საპატრიარქო პოზიციონირებს ამგვარად, რომ ჩვენ კი არ გვაქვს პრობლემები, ჩვენზე გამძაფრდა უფრო მეტად შემოტევა და ამაში ისინი ბრალდებენ ხელისუფლებას. მუდმივად გვესმის სპეკულაციები, რომ ვთქვათ, ლიბერალური ტრენდი ებრძვის ეკლესიას დეკლარირებულად, არასამთავრობო სექტორი არის მომართული იმისათვის, რომ საქართველოში განეიტრალდეს და მოხდეს ნიველირება მკვიდრი ფასეულობებისა და სულიერი ღირებულებებისა. გარკვეულწილად ეს მოსაზრება შესაძლოა იყოს ერთგვარად ლოგიკური და ლეგიტიმური, თუმცა საპატრიარქო მიზანმიმართულად უტრირებს ამ საკითხის გარშემო, რადგან ის ფაქტობრივად ბანკროტია სოციალური თვალსაზრისით და მისი ნდობა ერთობ დაქვეითებულია და ყველაზე მტკივნეული ჩემთვის, როგორც ამ ეკლესიის ნომინალური წევრისათვის გახლავთ ის, რომ არც ერთ შემთხვევაში საქართველოს საპატრიარქოს ადმინისტრაცია ბრალეულობას საკუთარ თავში არ ხედავს არც ერთი საკითხის მიმართ და ის ყოველთვის გარეთ ეძებს მიზეზებს და შედეგებზე საუბრისას ყოველთვის ამბობს, რომ ნებისმიერი ასე ვთქვათ სახის პრობლემა თუ გამოწვევა ინსპირირებულია კონსპირაციული ძალების მხრიდან. პირველ პირში, როდესაც ახდება მათი მხრიდან საუბარი პრობლემატიკაზე, ეს ზნეობრივი, მორალური, სამართლებრივი თუ სარწმუნოებრივი თვალსაზრისითაც ვფიქრობ, რომ გაუმართლებელია და ეს არის ჩემთვის მთავარი სიგნალი განგაშისა, რომ რეალურად იქ რაღაც მოწოდების სიმაღლეზე არ არის. რაც შეეხება უშუალოდ პრეზიდენტობის კანდიდატის სალომე ზურაბიშვილის რიტორიკას, შეიძლება ითქვას, რომ მისი პიროვნება ერთგვარად გვევლინება როგორც გროტესკული, ასე ვთქვათ, კანდიდატი, რომელიც ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელია, იგი პოზიციებს იცვლის დღითი დღე, ურთიერთსაწინააღმდეგო განცხადებებს აკეთებს და შესაბამისად არასერიოზულია
მე ჩემი პროფესიული რაკურსით შევაფასო მისი არამართლზომიერი, ზოგ შემთხვევაში დესტრუქციული და მეცაც გეტყვით ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები, რომელიც პირდაპირ წინააღმდეგობაში ეროვნულ უსაფრთხოებასთან, საქართველოს მოსახლეობის ღირსებასთან, მათ სატკივართან და იმ მოლოდინებთან, რომელიც არსებობს რეალურად ცივილიზებულ სამყაროში. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ გვაქვს ამგვარი სურათი, როგორც საზოგადოება, ისე ეკლესია და ინტელიგენციის წარმომადგენლობა გამოთქვამს ერთგვარად აღშფოთებას ამ ქალბატონის თვითნებობის და ვიტყოდი არაკორექტული განცხადებების გამო. მის ადგილას პირადად მე განაცხადს პრეზიდენტობის კანდიდატურაზე გადავთქვავდი და დავტოვებდი, ასე ვთქვათ, აი ამ პოზიციებს, რომელიც მდგომარეობს იმ მოლოდინში, რომ მას აქვს სურვილი გახდეს საქართველოს პრეზიდენტი. ამდენად, ჩემი აზრით, დღევანდელი მოცემულობა არის ძალიან დამაფიქრებელი, რადგან საქართველოს ეკლესია პოზიციონირებს როგორც ერთგვარად სახელმწიფოში სახელმწიფო, რომელსაც აქვს თავისი მდგენელი, რომელიც გარკვეულწილად კონსტიტუციურ წესრიგთან მიმართებით არის დევიანტური, მოუთმინიერებელი, მეამბოხე, წინააღმდეგობრივი და ერთგვარად რევოლუციური და აქედან გამომდინარე კონსტიტუციას გრძნობს ამ საფრთხეს და ის ცდილობს, რომ მუდმივად სხვადასხვა თემატიკის კულტივაცია მოახდინოს და ამ ფონზე წარმოაჩინოს ეკლესია როგორც გარკვეულწილად შეცდომილი კანონდარღვევი და საზოგადოებრივი წესრიგისათვის შფოთის შემომტანი. ეს ბრძოლა არ ახალია, სადია ეს მანამდეც არსებობდა ქართულ სინამდვილეში, მაგრამ სადღეისოდ კონტურები გამოკვეთილია და ვფიქრობ, რომ ეს სასიკეთო შედეგს არ მოუტანს ეკლესიას, რადგან წმინდა სინოდში საბედნიეროდ ყვავს ისეთი კეთილგონიერი, ბრძენი და წინდახედული ადამიანები, რომელთაც თავიანთი ახირებები თუ აკვიატებები არ ახასიათებს და ისინი მოქმედებენ მისიონერული რაკურსით და მათი ამოცანა არის მაცხოვნებელი იდეალების და მარადიული უფასეულობების კულტივაცია საზოგადოებაში და არა თქვათ პირადი რაღაც ბიზნეს ინტერესების წინ წამოწევა, გავლენის სფეროებისათვის ბრძოლა და ასე შემდეგ. ამდენად ერთი რამ სახეზეა პოლარიზაცია საზოგადოებისა ხელოვნურად ხდება ტემპერატურის აწევა და ვფიქრობ, რომ პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში ეკისრება როგორც საქართველოს საპატრიარქოს ადმინისტრაციასა და სამდივნოს, ისე პოლიტიკურ ისტაბლიშმენტს. ეს უნდა გააცნობიეროს ორივე მხარემ, რომ რეალურად ისედაც უზარმაზარი გამოწვევების წინაშე მყოფ სახელმწიფოს საზოგადოებას არ შეექმნას დამატებითი სახის პრობლემები და ასე დროს მოწყვლადია საზოგადოება სპეცსამსახურებისათვის და ჩვენ ვიცით, რომ ჩრდილოვანი მეზობელი მუდმივად ცდილობს ინსპირირება სხვადასხვა სახის კონფლიქტებისა და ხომ არ არის ეს გარკვეულწილად იქიდან ნაკარნახევი, რასაც შესაძლოა ზოგიერთი მიზანმიმართულად ახორციელებდეს ორივე მხრიდან, ხოლო ზოგიერთი კი შესაძლოა იყოს სულად გავლენის აგენტი ან შემთხვევის მძევალი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ტექნოლოგიების ტერმინოლოგიით რომ ვმსჯელობთ. ამდენად ჩემთვის პირადად ის ფაქტები, რაც დღეს სახეზია, არის მეტად სამწუხარო. გასაგებია, მაგრამ მეორე თემა, ბატონო გიორგი, არის ძალიან საინტერესო. რატო დაემთხვა ეს ორი საკითხი? ერთმანეთს გასაგებია, რომ ხელისუფლება მაინც და მაინც ახლა წამოსწია კანაფის ექსპორტირების საკითხი, რასაც ასე კატეგორიულად, თუმცა არა მარტო ამას, მარიხუანის მოხმარების ლეგალიზებასთან დაკავშირებითაც ასეთივე პოზიცია აქვს ეკლესიას. მაგრამ ფაქტია, რომ ამაზე მწვავე პოზიცია წინა კვირიდან დაწყებული, დაემთხვა თუ სალომე ზურაბიშვილის განცხადებს, თუ სალომე ზურაბიშვილის განცხადებები, რასაც მოყვა საპატრიარქოს მხრიდან, არა საპატრიარქოს, არამედ ცალკეული სასულიერო პირების მხრიდან რეაგირება. იყენებენ, თქვათ, იგივე სასულიერო პირები სალომე ზურაბიშვილის თემას იმისათვის, რომ საკუთარი პოზიციები განიმტკიცონ, თუნდაც აი ამ კონკრეტულ მარიხუანის საკითხთან დაკავშირებით. თქვენ გრჩებათ ასეთი შთაბეჭდილება, რომ ეს კითხვა საზოგადოებაში ძალიან აქტიურია ბოლო დღეების განმავლობაში. ძალიან რთულია კონკრეტული მესიჯის გაჟღერება ჩემი მხრიდან ამ საკითხის გარშემო. არ ვიცი კონკრეტულად რა მოტივები, რა მიზნები და ზრახები ამოძრავებთ მათ. ფაქტია, რომ ეჭვს იწვევს გარკვეულწილად ის დამთხევა, რაზედაც თქვენ ახსენეთ შეკითხვისას, მაგრამ მე რაიმე სახის მტკიცებულება დაბეჯითებით გამიჭირდება ამ კონკრეტულ მოცემულობასთან დაკავშირებით. ერთი რამ სახეზეა, რომ
ეკლესია ცდილობს მაქსიმალურად მეტი მიიღოს სახელმწიფოსგან, ვიდრე ის ამჟამად იღებს როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ისე თქვათ გავლენის თვალსაზრისით. ამდენად ეს არის მაპატიეთ ტერმინისათვის და ვაჭრობის საგანი. მე დავინახე ერთი გარემოება და ძალიან მწუხვარ ამის გამო, იმედია რომ ეს არ გაგრძელდება ამგვარად. საქართველოს საპატრიარქოს სამღვდელო დასის წარმომადგენლებმა ჩაატარეს თეოლოგიური თვალსაზრისით, ვთქვათ, მეტად უმსგავსო აქცია, რომელიც გულისხმობდა საპროტესტო პარაკლის, აი ჩალებში ვამბობ ამ სათაურს, რადგან გაბრაზებულ გულზე მათ ლოცვა აღავლინეს საქართველოს სახელმწიფოს წინაშე მუქარით განწყობილი, ასე ვთქვათ, მიზნებით. ეს ვფიქრობ, რომ არის ძალიან დიდი პრობლემა, როგორც საპატრიარქოსთვის, ისე ქართული საზოგადოებისათვის, რადგან აბსოლუტური გაუკუღმართება ხდება საკითხთან დაკავშირებით და ზოგადად აღქმა არის დაქვეითებული და გამრუდებულია საერთოდ ქრისტიანული ცნობიერება ამ თვალსაზრისით. ეს ერთი. ჩვენ დავინახეთ ის, რომ რეალურად საქართველოს საპატრიარქოს არ გააჩნია ქმედითი გავლენა საზოგადოებაზე, რადგან მათ 500-მდე ადამიანის პირველ შეკრიბეს იმ აქციაზე, რომელიც მანამდე დაორგანიზებული იყო და იყო მზაობა, რომ ეს ყოფილიყო უფრო მრავალრიცხოვანი და ერთგვარად წარმოჩენილი იყო მათი მხრიდან საკუთარი ძალმოსილება და ავტორიტეტის პოზიციონირება. დავინახეთ, რომ ამ თვალსაზრისითაც კრიზისია. ხედავთ იმას, რომ საქართველოს სახელმწიფო, რომელიც დეკლარირებულად არის სეკულარული სახელმწიფო, მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წარმომადგენელს სასულიერო პირებს პარლამენტში მასპინძლობს, ამ შემთხვევაში კანონშემოქმედების ორგანოს გულისხმობს, როდესაც ხელისუფლებას ახსენებს და მასთან აწარმოებს დისკუსიას აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით. მას არ აქვს არავითარი ვალდებულება, რომ გარკვეულწილად ჩააყენოს საქმის კურსში საქართველოს ეკლესია კონსტიტუციურად ყოველ შემთხვევაში ეს ასე არ არის, თუნდაც კონკორდატის გათვალისწინებით. ამდენად ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ რელევანტურობას მოკლებული არ იყოს მსჯელობა და კომპეტენციის საკითხი იყოს წინ წამოწეული და კვალიფიკაციის. ვინ უნდა იმსჯელოს, ასე ვთქვათ, მარიხუანას მოშენების მავნებლობა არ მავნებლობის საკითხზე. მე პირადად ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან სასაცილო, როდესაც საქართველო არის აგრარული სახელმწიფო და აქვს უამრავი პოტენციალი სხვა სახის, ვთქვათ, მარცვლეული კულტურის კუთხით, რომ აწარმოოს იგივე ღვინის სამშობლოა საქართველო, ვიცით და საერთაშორისო დონეზე აღიარებული ფენომენია, რატომ უნდა გადაერთოს ქვეყანა რაღაც ნარკოკარტელისაკენ. საფრთხეში ვფიქრობ, რომ როგორც ზნეობრივი თვალსაზრისით ისე ბიზნეს ასე ვთქვათ ინტერესების კუთხით ეს არ მგონია რომ საქართველოს პირველადი ასე ვთქვათ მოწოდება და დანიშნულება იყოს როგორც რეგიონში ისე საერთოდ სამყაროში. ამდენად მე პირადად ვფიქრობ რომ ამით ხდება კონფლიქტების ინსპირირება ხელოვნურად. მათ იცოდნენ რა რომ წინასწარ ეკლესიას ექნებოდა ამაზე წინააღმდეგობრივი დამოკიდებულება და ეს წინააღმდეგობა ვერ გადაიზრდებოდა ხალხმრავალ პროტესტში და ამით წარმოჩინდებოდა რომ ეკლესია რეალურად ბანკროტია. შესაძლოა ეს სცენარიც თქვათ დაუშვათ ბუნებაში რომ არსებობდა მავანთა გონებაში. თუმცა ნებისმიერი სახის განცხადება ჩემი მხრიდან ამგვარი რიტორიკით ალბათ იქნება არაკორექტული და იმ ვერსიის გაჟღერებისას რა ასე ვთქვათ მდგენელიც მე წარმოვადგინე ბოდიშვიხტი ამისთვისაც რადგან ეს არის უბრალოდ ჩემი მოქალაქეობრივი ვიწრო აღქმა და არავის არ ვახსოვს თავს ხადია ამ შეხედულებას და ვფიქრობ რომ შესაძლოა ამაში რაღაც ლოგიკა იყოს თუმცა დარწმუნების საინესტმა რა თქმა უნდა გამიჭირდება გასაგებია იმდენად ბუნდოვანია სიუჟეტი იმდენად არ არის ლოგიკური გმები რომ პროგნოზირებაც რთულია განსჯა და შეფასებას თუ რა მოცემულობა გვაქვს ჩვენ და ვთქვათ რის გამო არის ეს მდგომარეობა რაც სახეზეა გასაგებია ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. მსმენელებს შევახსენებ, რომ ეთერში იყო თეოლოგი გიორგი ტიგინაშვილი, რომელიც ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის მიმდინარე მრავალწახნაგოვან დავაზე საუბრობდით. ჩვენ ვბრუნდებით სტუდიაში, ჩვენ სტუდიაში სტუმრად არის კონსტიტუციონალისტი გიორგი გიფჩიური. გიორგი, შენი შეფასება გვაინტერესებს ამ ყველაფრის შემდეგ, განსაკუთრებით იმ კონტექსტში, როდესაც სალომე ზურაბიშვილმა დღეს გააკეთა ეგრეთ წოდებული მუქარის განცხადება,
და დაემუქრა საპატრიარქოს, რომ მისი პრეზიდენტობის შემთხვევაში ყველაფერს გააკეთებს, რათა გადაისინჯოს კონკორდატი და ეკლესიას აღარ ქონდეს თქვათ აი ამ ეს უპირატესობით სარგებლობის უფლება. ცხადი ეს კონკორდატი კიდე ცალკე თემა და ცალკე დავის საგანია და ცალკე მსჯელობის საგანია. ამ შემთხვევაში საინტერესო ის არის პრეზიდენტს რამდენად აქვს ამის უფლება, როდესაც ერთი ეს მუქარა გააჟღეროს, თქვათ ცხადია საზოგადოების სახელმწიფოს პრეზიდენტობის კანდიდატია და თუ კი გახდება პრეზიდენტი, იქნება საზოგადოების მხარდაჭერილი და შემდეგ უკვე უფლებამოსილება პრეზიდენტის უფლებამოსილება რომ ეს მუქარა განახორციელოს. კი ბატონო, კონკორდატი როგორც სამართლებრივი დოკუმენტი არის მიღებული პარლამენტის მიერ და შესაბამისად პრეზიდენტი მას ვერ გადასცემს. შევახსენებ, რომ იერარქიით კონსტიტუციის შემდეგ ყველაზე მაღლამდგომი კანონია. კონსტიტუცია, კონსტიტუციური კანონი, რომელთაც ცვლილება შედის კონსტიტუციაში და შემდგომ კანონზე მაღლად დგას კონსტიტუციური შეთანხმება. კონსტიტუცია უკაცრავად კონკორდატი. კონსტიტუციური შეთანხმება, ეგრეთ წოდებული კონკორდატი. რაც შეეხება საპრეზიდენტო კანდიდატების დაპირებებს, ხშირად რას პირდებიანი მათი უფლებამოსილება როგორც წესი პრეზიდენტს არ აქვს. ერთი-ორი კანდიდატი თუ ერკვევა კარგად რა უფლებამოსილებები აქვს პრეზიდენტს და მის მიხედვით თუ გასცემს დაპირებებს. თუმცა ეს სპექტრი ძალიან ამოწურულია, საკმაოდ მცირეა. უშუალოდ კონკორდატთან დაკავშირებით უსუფაშვილის შეფასება იყო, რომელმაც თქვა ის, რომ პრეზიდენტს ამის უფლება არ აქვს, ძლევამოსილება არ აქვს ამის რას გააკეთოს და თქვა რომ სხვა რამეს გააკეთებს ის თუ კი პრეზიდენტი გახდება კი. კი ბატონი დავითი ნამდვილად ერკვევა სხვებისგან განსხვავებით კონსტიტუციურ სამართალში. რაც შეეხება უშუალოდ პრეზიდენტის მონაწილეობას კონკორდატთან დაკავშირებულ სამართლებრივ ურთიერთობებში, ის მხოლოდ სახელმწიფოს სახელით აწერს ხელს კონკორდატს და ასეთი ხელმოწერა დაფიქსირებულია 2002 წლის კონკორდატზეც მაშინდელი პრეზიდენტის ედუარდ შევარდნაძის მხრიდან. უშუალოდ სალომე ზურაბიშვილს თუ მაგალითად მიაჩნია რომ ის შეცვლის კონკორდატს და ასე შემდეგ, მას ამის უფლებამოსილება ნამდვილად არ აქვს. ამას სჭირდება პარლამენტის წევრთა 3/5-ის მხარდაჭერა, ეს არ არის პატარა ციფრი, ის იერარქიაში თქვენ როგორც ახსენეთ არის მაღლა, სხვა კანონებზე და შესაბამისად მისი ცვლილების ლეგიტიმაციაც უფრო მაღალია. აქედან გამომდინარე ამას სჭირდება ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსი. უშუალოდ სამართლებრივი თვალსაზრისით თეოლოგების სხვა კუთხით აფასებენ, რა თქმა უნდა, სოციოლოგების სხვა კუთხით და ასე შემდეგ. უშუალოდ სამართლებრივი თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, საპატრიარქოს რეალური ძალაუფლება, რომელიც არჯდება სამართლებრივ ჩარჩოებში და რომელიც პოლიტიკურ პროცესებზე ახდენს გავლენას, ეს კონსტიტუციონალიზმისთვის მიუღებელია და მიუღებელია, რა თქმა უნდა, კანონის უზენაესობისთვის. ამის მაგალითები თქვენს ახსენეთ წეგან საუბარში, რომ იყო საქართველოში და თუ მაგალითად საერო ხელისუფლება მიმართავს თავის დროს და ენერგიას არა იმისკენ, რომ შეუმციროს საპატრიარქოს უფლებამოსილებები, არამედ ის, რომ ეს უფლებამოსილებები არ გაცდებს კონსტიტუციისა და კონკორდატით დადგენილ ფარგლებს, ამაში ცუდი არაფერია. მაგრამ გააჩნია ფორმას და გააჩნია ამის შესრულების უფლებამოსილებას, ხო? პრეზიდენტობის კანდიდატი თუ მაგალითად ფიქრობს, რომ მას ამის უფლება აქვს, ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ შეიძლება კიდევ ბევრი რაღაც გონია, რომ ამის უფლება აქვს და მე პრეზიდენტი რო გახდება, აღმოაჩენს, რომ ამის უფლება თურმე არ ქონია, ხო? ეგ ელემენტარულია, მინიმუმ კანდიდატმა უნდა იცოდეს რა უფლებამოსილებები აქვს მას შემდეგ, რაც ის პრეზიდენტი გახდება. ასე რომ ზოგადად სახელმწიფოს პოლიტიკურ საქმიანობაში, სამართლებრივ საქმიანობაში თუ კი შემცირდება რელიგიური გაერთიანებების როლი, ეს იქნება საპატრიარქო თუ სხვა რელიგიური გაერთიანება და ასე შემდეგ, ამაში ცუდი რა თქმა უნდა არ არის, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკური პროცესი, კიდევ ერთხელ ამბობ, რომ რელიგიურ გაერთიანებებს საკუთარი როლი აქვს ადამიანის ცხოვრებაში, პოლიტიკურ გაერთიანებებს საკუთარი როლი აქვს და ეს ერთმანეთისგან გამომდინარე. პოლიტიკაში დღეს რელიგიის როლი როგორია? არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ ეს იყოს საგანგაშო და ვისაუბროთ იმაზე, რომ ეკლესია ერევა სახელმწიფო საქმიანობაში. რეალური ძალაუფლება ეკლესიას საზოგადოებრივ გადაწყვეტილებაზე ნამდვილად აქვს და თუ კი ეს რეალური ძალაუფლება არსებობს, თეოლოგმაც აღნიშნა, რომ ისინი ზუსტად მაგალითისთვის ვთქვათ, რომის პაპსაც აქვს ძალიან დიდი ძალაუფლება და თქვათ დიდი გავლენა და დიდი პატივისცემა საზოგადოების მხრიდან. მაგრამ რომის პაპის განცხადებები იქნება კათოლიკური სამყაროსათვის პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების საფუძველი? შორის წლების მანძილზე ზუსტად წინა საუკუნეებში და ეხლა ეს დაპირისპირება ყოველთვის იყო ევროპელ მონარქებსა და რომის პაპებს შორის. წინა საუკუნეებში თავდაპირველად დღევანდელ დღეზე რომ ვმსჯელობთ, ჩვენ ცხადია ეკლესიისა და სახელმწიფოს გამიჯდა 3 საუკუნის წინ მოხდა, მეტი უფრო 3
საუკუნე ნახევრის წინ, თითქმის უკვე 4 საუკუნე ხდება, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ დღევანდელობაზე. დღეს როგორ ხდება, იმიტომ რომ რელიგიის და ეკლესიის როლი, თქვათ, იგივე განვითარებული დემოკრატიის ქვეყნებში, სადაც არის რომის პაპის გავლენა, იქაც ძალიან დიდია, ხო? აი სახელმწიფოსა და ეკლესიის ურთიერთობაზე, როდესაც ვსაუბრობთ. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენთან უფრო მეტია ეს პოლიტიკური გავლენა და შეგვიძლია რომ აი ამ სფეროში მაინც მიბაძოთ, სადაც ასევე ძალიან დიდია გავლენა ეკლესიის და ისინი ვერ ახდენენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე გავლენის მოხდენას. არ აქვთ ამის მერკეტები. ესეც მთავარი საკითხი აქ არის უფრო მეტად პასუხისმგებლობა, როგორ გამოიყენებს ამ გავლენას, თავად სახელმწიფო როგორ გამოიყენებს გავლენას, რომელსაც შეუძლია მაგალითად ეკლესია გამორიცხოს პოლიტიკური პროცესებისგან, ოღონდ ამას ლეგიტიმაცია სჭირდება და ეს უნდა იყოს კონსტიტუციით განსაზღვრული და მეორე მხრივ ამ პასუხისმგებლობას, რაც არის გავლენის ქონა, როგორ გამოიყენებს ეკლესია. რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იყოს ერთმანეთის ჭიდილში გამოყენებული ეს დრო და ენერგია და უნდა მოხმარდეს იმ საერთო კეთილდღეობას, რის გამოც საერთოდ სახელმწიფო არსებობს, ხო, რის გამოც საერთოდ რელიგიური გაერთიანებები არსებობს და არა ის, რომ მაგალითად ისინი მუდმივად უპირისპირდებოდნენ ერთმანეთს. მოცემულ რეალობაში კონკორდატით საკმაოდ ბევრი პრივილეგია აქვს მინიჭებული საპატრიარქოს, თუმცა ეს არის ხალხის ნება, რომელიც დაფიქსირებულია კონსტიტუციით და თუ ეს ნება შეიცვლება, რა თქმა უნდა, არის შესაძლებელი, რომ შემცირდეს რელიგიური გაერთიანებების დაფინანსება, მათ შორის ბიუჯეტიდან, სახელმწიფო ბიუჯეტიდან, მათი როლი საზოგადოებრივ გავლენაზე და ასე შემდეგ. მე როგორც კონსტიტუციონალისტი და როგორც სამართლებრივი კუთხიდან მაყურებელი ადამიანი მიმაჩნია, რომ პოლიტიკურ ცხოვრებაში რელიგიური როლი უნდა იყოს ნაკლები და თუ მათ აქვთ რეალური გავლენა, არა სამართლებრივი, არამედ რეალური გავლენა, ეს გავლენა უნდა იყოს გამოყენებული მაქსიმალური პასუხისმგებლობით იმ კუთხით, რომ ერთმანეთის კომპეტენციაში არ შეიჭრნენ და არ იყვნენ მუშტების ყურებაზე, რომ ამას თუ არ დამეთანხმები, მე სხვანაირად გავაკეთებ ამას და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო კონსტიტუციონალისტი გიორგი გიფჩიური, ჩაგვეცდა ტელეფონად ჩართვა ჰქონდა თეოლოგი გიორგი ტიგინაშვილს და ასევე შეფასდა ოპოზიციის მხრიდან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ნიკა რურუამ შეაფასა ეკლესიასა და სალომე ზურაბიშვილს შორის ბოლო დღეებში გამწვავებული დავა. შეგახსენებთ, რომ ვინც ჩვენ პირდაპირ ეთერში ვერ მოგვისმინეთ, ტრადიციულად ჩანაწერის მოსმენა შეგიძლიათ პირველი რადიოს ვებგვერდზე და Facebook-ის ჩვენს გვერდზე. ნახვამდის პარასკევს ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა.